Tilis Saministro, Radio Imedze. Ла მოგესალმებით, მე დაგიბრუნდით უმრებთან ერთად ხალ მსოფლიო დაუნის სინდრომის დღეს აღნიშნავს რადიო იმედი უერთდება უთვალავი ჭრელი წინდის კამპანიას წინდა მინდა და დღეს მართლა ძარაჩეულებრივი სტუმრები მყავს საქმიანი ხალისიანი განწყობა სუფევსა საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციის დამფუძნებელი მიკა ძიძიგური ინტეგრირებული თეატრის აზდაკის ბაღის რეჟისორი ბაჩო გაბრუაშვილი მსახიობები ლევან გოცაძე სესილი ღვინჯილია და საქართველოს დაუნის синдромის ასოციაციის კომუნიკაციების მენეჯერი გოჩა გაბოძე. მოკლედ აი ესეთი სტუმრები მოვიდნენ ჩვენთან. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით ყველას. სვენელს ვეთყვი, რომ ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2092 11 88 2092 11 99. და აქვე გეტყვით იმას, რომ წელს მეშვიდეთ აღნიშნავს საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაცია დაუნის სინდრომის მსოფლიო დღეს და მართლაც სადღესასწაულო განწყობა სუფევს. მოდით პირდაპირ დავიწყოთ, ასე ვთქვათ, თეზისებით, ხო? ერთხელ კიდევ უთხრათ ჩვენს მსმენელს, რომ დაუნის სინდრომით ყოველი 800-დან ერთი იბადება, დაუნის სინდრომის მქონე ბავშვი შესაძლოა იყოს ნებისმიერ ადამიანს, დაუნის სინდრომი დაავადება კი არა გენეტიკური ცვლილება, დაუნის სინდრომი არც მემკვიდრეობითი, არც გადამდები, კარგა დაიმახსოვრეთ. დაუნი არ შეიძლება გამოიყენებოდეს დამაკვირებელ სიტყვად, დაუნი მეცნიერის გვარია, რომელმაც პირველად აღწერა ეს სინდრომი. მე მგონი ეს ყველაფერი უკვე საზოგადოებამ კარგა თიცის და კიდევ ერთხელ გავუმეოროთ იმისთვის, რომ ყველამ კარგად დაიმახსოვროს და რაც თავარია გაისთავისოს ეს ყველაფერი. ახლა კი განწყობა, როგორ განწყობაზე ხართ? გუშინ ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო, ანუ ამ კამპანიის ფარგლებში არაერთი ღონისძიება, არაერთი აქტივობა და მინდა გუშინდელ დღეზე ვისაუბროთ ბაჩო. აზდაკის ბაღი გვანებივრებს არაჩეულებრივი სპექტაკლებით და რა ხდებოდა გუშინ? გისმენთ? მოგესალმებით, ნინო, მოგესალმები მაყურებელს. მართლაც ულოცავ მსოფლიოს აი ამ ძალიან მნიშვნელოვან დღეს, რადგან ერთად ყოფნა მე ვფიქრობ ყველაფერია და აი შეიძლება პათეტიკურად ჟღერდეს ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ ერთმანეთს ვჭირდებით, ჩვენ ერთი საზოგადოება ვართ, ჩვენ ერთი ხალხი ვართ და რა ვიცი, ერთად ვიყავით გუშინაც. გუშინ მართლაც მნიშვნელოვანი დღე იყო, აი დაუნის სინდრომის ასოციაციის დიდი როგორ თქვა მხარდაჭერით, მონდომებით მოხდა ინტეგრაცია ინტეგრირებული თეატრის აზდაკის ბაღის და მოზარდ მაყურებელთა თეატრის ერთად და ვითამაშეთ სპექტაკლი 47 უდრის 46 ასეთი სახელწოდებით, ამით ალბათ ყველაფერი უკვე ნათქვამია და იყო, რა ვიცი, ძალიან ბევრი ხალისი და ბედნიერება. ალბათ უფრო მსახიობები გვეტყვიან რა იგრძნეს, რა შეიგრძნეს და როგორ ისიამონეს გუშინდელი მშვენიერი და ულამაზესი დღით. ბაჩო, ძალიან ხშირად ვჩუქნით ამ ბედნიერ წუთებს და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. და ახლა მინდა მსახიობებს მოუსმინონ. სესილი, დილა მშვიდობის, როგორ ხარ? სესილი, გუშინდელ დღეზე მინდა ისაუბრო. ანუ 47 პლუს 46. არა, 47, ხო, პლუს საიდან მოვიტანე 47 უდრის 46. სესილი, გისმენა, მაინტერესებს ამ გუშინდელ სპექტაკლზე რას გვეტყვი და კონკრეტულად რა ხდებოდა იქ და შენსაც გვინდა რომ გვესაუბრო. გოსინა პრემიერაზე კარგი განწყობა იყო. აი სიამონე ბასი ოდამ ფენტა ეთლიოს და იყოს ბედნიერება და ეს ვისიამონე ბავშვობას კი გამახსენდა ეს საპნის პოსტები და თავი და ასე შემდეგ. მე მომწონ სემი პერსონაჟი და რასთან არის და დიდი სიამონება და ბედნიერება იყო. და შენი პერსონაჟი ვინ არის, ვის ასახიერებ? მე ვანსახიერებ ლექსოს ყოლებურს. ოჰა, ხოდა ეს ძალიან მომწონს. აი როგორც ვარდება ეს ძალიან მომწონს. კარგი, და ლევან შენ რას გვეტყვი? შენს როლზე, შენს პერსონაჟზე. მოგესალმებით, მე მესენები ხვარას. მე კი ძალიან მომეწონა, რომ ჩემო კუჩი და სპექტაკლიდან კუჩი და გამოვიდივარ. მე ასკე მათვარიარებისა, მე გამოვიდივარ, შევდივარ, მე კიდე თევზა. რა მაგარია, გამოდივარ, შევდივარ, ძალიან მაგარია. მე თევზა ვარ და ვიღე, მიღე მე თევზა
გავავიღე არეთი, მე ორ ავავიღე, მე ჩავაგდე. ეს არიან იყო. პირველი სცენა ითამაშა ლევანმა და ეს შეყარებულები არიან. ეს შეყარებულები არიან. სხვა სხვა შეყარებული იყო საკუთარ. ლევანი ითამაშა პირველი სცენა თევზაობა იყო და ძალიან კარგი იყო და ეს ყველა აი ამას უკავშირდება ეთქვა გასვლა შეხოსვლა ხო? ნინო აი დატვირთვითაც ხო მსახიობების ეხლა დატვირთვა არა კონდათ არავის ნაკლები ან მეტი რა აბსოლუტურად ერთნაირი დატვირთვა ჰქონდა ტიპურებსაც და ან მოზარდ მაყურებლის სახეობებსაც და ჩვენ მსახიობებსაც და რა ვიცი არა აი განსხვავება მე მგონი არ ჩანდა და არ იყო და ესეც უნდა იყოს და ძალიან დიდი მადლობა არაერთი სპექტაკლი მინახავს მე და ნამდვილად არანაირ განსხვავებაზე ხარ არის საუბარი აპლოდისმენტები მხოლოდ ნიჭს და ეს არის ზუსტად სრული ინტეგრაცია და აქეთკენ მივდივარ და ბაჩო არ შემიძლია კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა არ გადაგიხადო ყველა ფრისთვის, რასაც აკეთებ და არ შემიძლია არ მოგილოცო გამარჯვება და რა გამარჯვებაზეა საუბარი, უნდა თქვა, შენ თვითონ თქვი. ეს ნამდვილად გამარჯობა, რამდენი წელი ვიბრძოლეთ ყველა მერთა თამაშისთვის. ხო, აი ძალიან კარგი რაღაც მოხდა და მაინც და მაინც არ მინდოდა ამის გახმაურება, რადგან რადგან ჯერჯერობით არ მომხდა რა. ჯერჯერობით ანუ გზაში. დავანონსოთ კი ბატონო, თეატრი აზდაკის ბაღის უმალე გადავა ახალ შენობაში, სადაც ბიუჯეტიც დაინიშნება და ჩვენ მსახიობებს ყველას დაინიშნება ხელფასი. ანუ მოხდა საოცრება, რაც ძალიან დიდი ხანია არ მომხდა რა და სოფლიო პრეცედენტები ძალიან იშვიათია. აი პოსტაბშტა ქვეყნებში საერთოდ არც მომხდა ასეთი რამ, რომ მსახიობებს დანიშნებათ ხელფასი, ექნებათ თავისი შემოსავალი და საყვარელი საქმით იცხოვრებენ. ეს მოხდა საქართველოში, ეს მოხდა თბილისში და ეს შევძელით, შევძელით და თბილისს მაქნა აი ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა თბილისს, ხო? ძალიან დიდი მადლობა თბილისს. და ნუ მერე ას მადლობა. აუცილებლად, აუცილებლად. კარგი, ახლა რაც შეეხება საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციას, ანუ აქტიურად მოღვაწეობს, წელს უკვე მე-17-ე აღნიშნავ დაუნის სინდრომის მსოფლიო დღეს. მიკა, რა საკვირველია, მინდა აქტივობებზე ვისაუბროთ, ხო? უკვე კვირეული დაიწყო და კვირეულის ფარგლებში ყველაზე მნიშვნელოვანი აქტივობა მე მინდა ვისაუბროთ და რასაკურველია უკვე ხვალინდელ დღესე. ანუ აქტივობები დაიწყო უკვე კარგა ხანია, გუშინდელი იყო ყველაზე მთავარი შედგა ეს წარმოდგენა, რომელიც იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სწორედ ამისთვის ხდება ეს კამპანია ყოველ წელს, რომ საზოგადოებას დავანახოთ რამდენად 47 ნამდვილად უდრის 46 და არავითარი განსხვავება არ არსებობს და სწორედ ეს იყო მთავარი სათქმელი ჩვენი ამ წლის და ძალიან მნიშვნელოვანი 21 მარტს ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია, სადაც ძირითადი თემა არის ამ დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების დასაქმება. როგორც ეხლა ბაჩომ აღნიშნა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს ამ ადამიანების შრომა იყოს დაფასებული, იმიტომ რომ ზუსტად ორი კვირის განმავლობაში ეს პროექტი მიმდინარეობდა ორი კვირის განმავლობაში და ამ პროექტის ორი კვირის განმავლობაში ზუსტად როგორც მოზარდ მაყურებელთა თეატრის სახეობები იყვნენ დატვირთულები, ასევე იყვნენ აზდაკის ბაღის სახეობები დატვირთულები, მუშაობდნენ თითქმის 24 საათიან რეჟიმში, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო ქონდა და თვითონ სახეობები იყვნენ გაოცებულები, მოზარდ მაყურებელთა თეატრის სახეობები, როგორი მონდომებით, პატივისცემით, ყურადღებით, დროის შეგრძნებით, ყველა ის თვისება რაც უნდა კონდეს ადამიანს, რომელსაც აქვს უნარი იმუშაოს, ყველა ამ თვისების მატარებლები არიან ეს ადამიანები და ძალიან მნიშვნელოვანი ამ ადამიანების შრომის დაფასება და ანაზღაურება. კი ბატონო, ჩვენ ამ თემით რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, ასე რომ დაგველოდეთ. თილის სამინისტრო რადიო იმედზე. რადიო იმედი უერთდება უთვალავი ჭრელი წინდის კამპანიას წინდა მინდა 21 მარტი დაუნის სინდრომის მსოფლიო დღეა. დღეშემი სტუმრები არიან დაუნის სინდრომის ასოციაციის დამფუძნებელი მიკა ძიძიგური, კომუნიკაციის მენეჯერი გოჩა გაბოძე, აზდაკის ბაღის რეჟისორი ბაჩო გაბროაშვილი, მსახიობები ლევან გოცაძე, სესილი ღვინჯილია. ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-52-11-88, 2-52-11-99 და მოკლედ უკვე ერთი კვირა დაიწყო ეს კამპანია და კამპანიის გზავნილია რას მოატებს საზოგადოებას, ძალიან მნიშვნელოვანია ხვალინდელი დღე. მიკა, სწორედ ამ თემაზე შევჩერდით ჩვენ, რას გეგმავთ ხვალ?
ხო, ნინო, დავამატებდი, რას მატებს საზოგადოებას არის წევანდელი გზავნილი და კონკრეტულად არის უფრო დაკონკრეტებულად თუ იტყვით, რას ვმატებ ჩემ სამსახურს, როდესაც საუბარია დაუნის სინდრომის მქონე ადამიანზე. და სწორედ ამიმართულებით იქნება ხო კონფერენცია შედგება და იქნებიან ბიზნეს წარმომადგენლები, მოწვეულები და სახელმწიფო სტრუქტურებიდან და სწორედ ამ ხრივ იქნება საუბარი. და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უკვე გადავედით იმ ეტაპზე, რომ დავინახოთ, რომ ამ ადამიანებს შეუძლიათ შრომა და მათ უნდა ქონდეთ ანაზღაურება და რას თავი ადეკვატური ანაზღაურება. გვაქვს უკვე პრეცედენტი იმის, რომ გიგო მოშიუკაშვილი, რომელიც უკვე მუშაობს თავის პროფესიით, მან შეიძინა პროფესია და ამ პროფესიით არის დასაქმებული. და იგივე ბაჩოს თეატრში არიან მსახიობები და თუ მათ ექნებათ ანაზღაურება თავისივე პროფესიით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და სწორედ ამას ეძღვნება ხვალინდელი კონფერენცია. და რაც შეეხება გუშინდელ სპექტაკლს 47 უდრის 56, კიდევ ერთხელ განვუმარტოთ მსმენელს, ხო? კი ბატონო, 47 უდრის 56. 46 ტიპური განვითარების ადამიანს აქვს 46 ქრომოსომა, ხოლო პლუს 1 ქრომოსომა უკვე ნიშნავს დაუნის სინდრომს, ანუ 47. დიახ, და კიდევ ერთხელ ვთქვათ, რომ ეს არის ჩვეულებრივი მდგომარეობა და არანაირი ავადმყოფობა და არანაირი სხვა რაღაცა დაავადება. ეს არის უნიკალური მდგომარეობა. ეს არის. დიახ, მიკაძი ძიგური, გარდა იმისა, რომ დაუნის სინდრომის ასოციაციის დამფუძნებელია, მშობელია, არა ჩვეულებრივი გოგონა ყავს, ეს არის უნიკალური მდგომარეობა, აბსოლუტურად გეთანხმები ამაში. და გოჩა, რაც შეეხება ხვალინდელ დღეს, შენ აქტიური წევრი ხარ და კომუნიკაციის მენეჯერი დაუნის სინდრომის ასოციაციის, ძალიან ბევრ საქმიანობ. ძალიან დიდი ღვაწლი მიგიწვის და აბა გისმენთ. მოგესალმებით, მივესალმებით კონტრადიო მსმენელ. საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციამ 21 მარტის კვირეულის ფარგლებში მრავალი ღონისძიება გამართა. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება ჯანდაცვის სამინისტროს მხარდაჭერით გამართა, რომელიც თბილისში და რამდენიმე მუნიციპალიტეტში ჩატარდა და მიზნად ისახავდა ბავშვთა მიტოვების პრევენციას. შეხვედრებს ესწრებოდნენ ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები და შეზღუდვების მქონე პირთა მშობლები. ჯანდაცვის სამინისტრო იწყებს პრევენციულ პოლიტიკას ბავშვთა მიტოვებასთან დაკავშირებით და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რათა შემცირდეს იმ ბავშვთა რიცხვი, რომელიც გარკვეული დიაგნოზის ან მდგომარეობის გამო შეიძლება მიტოვებული იქნენ მშობლების მიერ. და ეს ძალიან წინგადადგმული ნაბიჯია ნამდვილად სახელმწიფოს მხრიდან. ასევე დღეს გამართება გიგოს ფონდისთვის სოციალური პასუხისმგებლობის მქონე ბიზნეს და სამთავრობო ორგანიზაციების შორის ბოულინგ ტურნირი და შეჯიბრებიან ადამიანები ერთმანეთს გიგოს ფონდისთვის, რომელიც გიგო შუკაშვილის იდეა და დიდი მონდომება იყო ჩვენს ასოციაციაში და გიგოც ჩვენი ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელია, რომელსაც ექნება შემდგომში გარკვეული მიმართულება, რომელიც იქნება დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების მხარდასაჭერად მიმართული და წლის განმავლობაში მრავალ აქტივობას გვეგმავთ ამ მიმართულებით. და ასევე 21 მარტს გამართება კონფერენცია, რომელიც უშუალოდ დასაქმების საკითხებს მიეძღვნება, რადგან წლევანდელი მსოფლიო კამპანიის გზავნილი არის რას ვმატებ საზოგადოებას. და ამ კვირაულის განმავლობაში მიმდინარეობდა ჭრელი წინდების კამპანია წინდა მინდა, რომელიც აქტიურად ჩაერთო, როგორც ყოველ წელს ერთვება ხოლმე საქართველოს მოსახლეობა. წელს უკვე ჰქონდათ შესაძლებლობა ადამიანებს შეეძინათ ეს წინდები და რამდენიმე სუპერმარკეტების ქსელში იყიდებოდა ეს წინდები და მოსახლეობამ აქტიურად დაუჭირა ამ ფონდს. როგორია მოსახლეობის აქტივობა? აი, საკმაოდ დიდია ჩართულობა და რაც გვეხმარება იმისთვის, რომ არ ვიყოთ მხოლოდ დონორებზე მიმული ორგანიზაცია და მოსახლეობის მხარდაჭერა ამ კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან არასამთავრობო ორგანიზაციებს ანუ უნდა კონდეთ მსგავსი მხარდაჭერა მოსახლეობის მხრიდან და ეს არ უნდა იყოს მხოლოდ
უცხოური ფონდების იმედად არსებული ორგანიზაციები. ჩვენი მოსახლეობაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იაზრებდეს საკუთარ წვლილს მსგავსი ორგანიზაციების არსებობაში და ეს ძალიან გვახარებს, რომ მოსახლეობა მზად არის, რომ შეიძინოს წინდები, ამ ფორმით დაუჭიროს მხარი დაუნის სინდრომის მქონე ადამიანთა ოჯახებს და დაუნის სინდრომის მქონე პირებს და ჩაერთე და გაერთე, ეს არის ამ კამპანიის სლოგანი. ჩაერთე და გაერთე, ძალიან კარგი და წელს მე7-ით აღინიშნება უკვე საქართველოში დაუნის სინდრომის მსოფლიო დღე. კამპანია წინდა მინდა უკვე დაწყებულია და მე მინდა პარალელი გაატაროთ აი 7 წლის განმავლობაში თავშოთ რა შეიცვალა. ისმენთ. Ალბათ ძალიან ბევრი რამ შეიცვალა. ჩემ შვილს არის 5 წლის და მე 6 წლის 6 თვის იყო რო ჩავერთე ამ კამპანიაში და იმის მერე სუ ჩართული ვარ ყოველ წელს. სურათი საკმაოდ შეცვლილი, ამიტომ 7 წლის იმ ფაქტიურად საქართველოსი ამაზე არავინ არ საუბრობდა და ყველამ ვიცით რომ დამაკნილება კონტექსში მოიხსენიებოდა მხოლოდ ეს სიტყვა. დღევანდელი სურათი გოჩამ ძალიან კარგად აღწერა, რამდენად გაიზარდა ადამიანების საზოგადოების პასუხისმგებლობას ამ თემის მიმართ და რამდენად მას თავად სურს რომ დაუჭიროს მხარი. იყო ხოლმე პრობლემები, ეხლაც არის კითხვები, რომ აი რატომ გამოუკვეთავთ ამ დღეს 21 მარტს, რატომ გამოვყოფთ, რატომ გვინდა რომ პედალირება გავაკეთოთ და არ გავუტოლოთ თუნდაც სხვა დღეებს. და ამას აქვს თავისი ძალიან ადეკვატური ახსნა, სწორედ ის რომ არსებობს 21 მარტი, ამიტომ გაიზარდა ცნობიერება, სწორედ ის რომ 21 მარტს აღნიშნავთ ისე როგორც ახალწელს ჩვენ მშობლები, იმიტომ რომ სწორედ ამ დღემ მოიტანა ეს ცვლილებები, რაც ამ 7 წლის განმავლობაში მოხდა. ინფორმაციულად საზოგადოებას აქვს ინფორმაცია ამ თემის შესახებ, როგორ დაუჭიროს მხარი, როგორ ჩაერთოს, რა არის დაუნის სინდრომი, რატომ არ არის დაავადება და ყველა ამ კითხვაზე სწორედ შეგვიძლია კონცენტრირება მოახდინოს საზოგადოების სახელმწიფოსი და ამ ადამიანებს, თვითონ დაუნის სინდრომის მქონე ადამიანებს მიუცეს საშუალება, რომ აჩვენონ თავიანთი შესაძლებლობები და ამ დღის არ აღნიშნვა ჩვენთვის იქნებოდა დანაშაული მშობლები და გამომდინარე, აი ეს აუცილებელია ჩვენთვის. მაგრამ ზუსტად ამ ადამიანებისთვის კეთება, რომ ზუსტად ამ ადამიანებმა გუშინ აჩვენეს რა შეუძლიათ და დაამტკიცეს. დიახ, აი ზუსტად ბაჩო, ამაზე მინდა საუბარო. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ჩართულობა ამ წლების განმავლობაში და თეატრის არსებობა, დასის არსებობა, თქვენ მიეცით ამ ადამიანების იმის საშუალება, რომ თავიანთი შესაძლებლობები გამოემშვნებინათ და მართლაც გილოცავთ მოსალოცი ამბავია, რომ უკვე აზდაგის ბაღი არის თეატრი, ნუ ყოველ შემთხვევაში დავაანონსეთ, ხო, სულ ცოტაღა დარჩა და ის რომ ანუ ფუნქციონირების საშუალება გექნებათ თავისუფლად, გარდა ამისა მე ვიცი რომ ძალიან დიდი გეგმები გაქვთ და თუ საიდუმლო არ არის ამ გეგმებზეც რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩვენ მართლა გვიხარია ეს ყველაფერი, გულით გვიხარია. იცით რა, გავაგრძელებდი მე 21 მარტიდან. კი ბატონო, საიდან ახსნებას? 21 მარტი, მე მიყვარს 21 მარტი. მეც მიყვარს. აი მიკამე ხო სწორად ახსნა. არასდროს არ მიფიქრია რატომ არის. კითხოთ დამისვამს ალბათ რომ რატომ მაინც და მაინც გამოყოფილად, მაგრამ არ მე რაღაცა ანალიზები და რაღაცები არ გამიკეთებია და რატომაც ეხლა დავფიქრდი რა და თან სწორად ხო მიკამ რომ ნუ სწორედ ამ რო არსებობს ეს 21 მარტი. ამით გაიზარდა ზუსტად ნობიერება და ამით ძრელმაწინდებმა გაზარდა ნობიერება. ხო, ძრელმაწინდებმა, იცი რა ასნიშნავს, აი რომ მე რო არა ვარ თემაში გარკვეული, ხო, რა შეშე წინდა. მე რომ კი მაინტერესებს ეს თემა, იმზიდველი მდგომარეობა რაღაც ადამიანის და მე 7 წელი, არა, ალბათ უფრო 9 წელია თემაში ვარ და თეატრი არ მქონდა მაშინ, ალბათ დავდიოდი სხვა სხვა დღის ცენტრებში და მე უბრალოდ ჩემთვის მოვიფიქრე ეს ყველაფერი, რომ რო შევხედე რომ ამ ადამიანებს შეუძლიათ ეს თამაში და არავისზე ნაკლებად და ზუსტად იმას აკეთებენ, რასაც მე ვგრძნობდა მინდა და ზუსტად ისე გამოდის და ვიფიქრე რა მაგარი იქნება რომ აქედან თეატრი გავაკეთოთ, ხო? აქედან გამომდინარე მე არ მიფიქრია ის იქ დაუნის სინდრომზე, აუტისტურ სპექტრზე. არა, მე ვიფიქრე თეატრალურ მასალაზე.
და როგორ შედგებოდა აქედან თეატრი, აი ამ კუთხით წავედი პი როგორ თქვა მარკეტინგული მდგომარეობით ალბათ. ხო, რაღაცა, ხო, წავედი არ მომას და შედგა თეატრი შედგა. თან თან იყო ექსპერიმენტი მაინც. თან იყო ექსპერიმენტი, რა თქმა უნდა, იყო ექსპერიმენტი. ერთი ჩემი ანუ ამდენს შევძლებდი თუ ვერ შევძლებდი, ესეც საკითხის ნიშანი იყო, არ ვიცი რა და ახლა უკვე რა ვიცი თამაშობენ შედგა და ისე თამაშობენ, ისე აკეთებენ ყველაფერს, ერთ წუთში, ერთ წამში გიკეთებენ, რასაც ეტყვი. გადაკეთება მოგინდება, გადაგიკეთებენ, რაც გინდა ქენი. ყველაზე მაგარი მსახიობები არიან. კაცი ხარ, კი გოგოა უცესი. არ ვიცი, ყოველ დღე, ყველა რეპეტიციაზე ახალი მოდის, ახალი გაოცება და ზღვარი სად არის, საზღვარი სად არის, განვითარებს. ამიტომ მოუწოდებ ყველა მშობელს, რომ ნუჩა იქნევენ ხელს. წავიდა, წავიდა, ბარადა. მომენტი გამოსადა ბაჭა, რომ რაღაც ეციუდი იყო და უკვე დრო ძალიან ცოტა ქონდა და ქორეოგრაფა შემოგთავაზა შეცვლა ძალიან დიდი რაღაც სიუჟეტის და მე და ბაჭომ ჩავთვალეთ, რომ ეს არ არის შესაძლებელი, იმიტომ რომ ვერ მოვასწრებთ, იმიტომ რომ ადამიანებს უნდა გაუფრთხილდეთ და ნუ არ შეუცვალოთ ის, რაც უკვე ძალიან კარგია. და ცოტა გაუკვირდათ მსახიობებს, თვითონ მოზარდის მსახიობებს და ქორეოგრაფსაც, ბატონ გიომარღანია იყო ჩვენი ქორეოგრაფი და გითხარო თქვენ, მე მგონი ცდებით, თქვენ მე მგონი ვერ აფასებთ და მე და ბაჭო გავჩუმდით. და ზუსტად 5 წუთში გვაჩვენეს, რომ აბსოლუტურად შეუძლიათ რომ შეცვალონ და გადავიდნენ აბსოლუტურად სხვა ტალღაზე და იმაზე, რასაც მიჩეულები იყვნენ, აბსოლუტურად სხვა ტალღაზე გასვლა, რასაც მიკასა გადასვლა, რასაც მიკასა. არა, ზუსტად ლევანის სცენა იყო ეს და ლევანი შეცვალა სცენაში. თენზობის სცენა. და ხეწერაზე გენხი ხედება და ქუჩათო გავდივა. მიდი გუგა. ზებრაზე, შუქნილ შაინ ვარს, წეთერი ვაითება, გავჩვედები, გავჩვედები, ღვეთერ ვაითება, მასე მზადე ვიხო, და მე მწვანი ვაითება, გავედი, გავედი, მე გავაჩარებს, მე რაც კესნამეთებს, მე ათვალიერები, მე ესეა. გასაგები, ანუ აბსოლუტურად არ გაგიჭირდა და 5 წუთში ეს ყველაფერი გაჩვენა. რატო გეპარებოდათ ეჭვი ბაჭო? აა, ცოტა დრო არ ქონდა, ცოტა დრო ქონდა. 15 დღეში გაკეთდა ეს ყველაფერი, ესეთი რამები არ ხდება და მითუმეტეს ну, ведь это арт ис მსახიობები არ იყვნენ შეჩვეული მუშაობას, ხო, ას ჩვენთან მუშაობას, იმიტომ რომ არ ქონიათ პრეცედენტი. კი, ვიღაცები ჩემი მეგობრები იყვნენ ჩვენთან და დიდნი, მაგრამ რაღაც ძალიან ნერვიულობდი ჩვენს, როგორ მოასწრებდით, აი აბსოლუტურად ფორს მაჟორ მდგომარეობაში მოხდა ეს ყველაფერი და რაღაცა თქვით, რომ აი იქნებ რომ ეჩვევი ადამიანი, რაღაც მე რომ და აინგრე დაიშალო და გადაეწყო და აი ამიტომ რაღაცა შეგვიძლია ყველაფერი შესაძლებელია. აი აქ მაგრად შევწდით და ისე გამიხარდა ეს შეცდომა და კიდე ახალი ვისწავლეთ და რა ვიცი. ამიტომ წინ და ნუ რამ ჩაიქნეს ხელს და და ნუ გადავწყვიტავთ რომ რაღაც ამოვწურეთ და უშეთ ეს იყო ჩვენთვის ნამდვილად მაგალითი იმის რომ ჩვენც რომ გონია რომ ამოვწურეთ და ვიცით რა არის ჩვენი შულების შესაძლებლობები, მერწმუნეთ რომ ეს არ არის ის ზღვარი და ყოველთვის იმისიქით, ზღვარს იქით ყოველთვის მათ შეუძლიათ უფრო მეტი ვიდრე ჩვენ გგონია. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მათ მივსეთ თავისუფლება და ბევრი ექსპერიმენტები ვატაროთ, ბევრი საშუალება მივცოთ რომ მოსინჯოთ და ალბათ ვისწავლოთ უფრო მეტი რომ კარგად დავინახოთ ჩვენი შვილების მომავალი და მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი ჩვენ შვილებს. სესილი, რას აპირებ მომავალში მსახიობობას? უკვე მსახიობი ხარ? კი, უკვე მსახიობობას აპირებ და მომღერლობას კიდე აპირებ. მომღერლობას? კი. შენიერ, შეგიძლია გვიმღერო? ეხლა. ეხლა არა. კარგი, მაშინ მერე იყოს და გოჩა, სამომავლო გეგმებზე მინდა ვისაუბროთ. სამომავლო გეგმები გიგოს ფონდის განვითარება იქნება მიმდინარე წლის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აქტივობა, რასაც გეგმავთ. ასევე მუდმივ რეჟიმში მუშაობთ. დაუნის სინდრომის მქონე პირთამშობლების თუ ამ ადამიანების მხარდასაჭერად ორგანიზაციას აქვს გარკვეული
ურთიერთობები როგორც სამთავრობო ორგანიზაციებთან, ასევე სხვადასხვა დაწესებულებებთან და გვაქვს ერთგვარი შუამავლის როლი ამ შემთხვევაში და ვეხმარებით მათ სწორი ინფორმაციის მოძიებაში მშობლებს, რომელსაც უჩდება დაუნის სინდრომის მქონე შვილი, მათ გაძლიერებას და ინფორმირებას ვახდენთ და მუდმივად ჩვენი სამუშაო პროცესი არის მსგავსი მიმართულებით და ასევე გვაქვს გარკვეული ლიტერატურა, რომელიც დაუნის სინდრომის შესახებ არის. ახლო მომავალში გვექნება ვებგვერდიც უკვე, სადაც ინტერნეტში იქნება შესაძლებელი გაიცნონ ადამიანები როგორც დაუნის სინდრომის შესახებ ინფორმაციას, ასევე ჩვენი ორგანიზაციის საქმიანობის შესახებ. და რასაკვირველად ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონის თემა, რეგიონების მიმართულებით ვართ კოალიციის წევრი, რომელიც არის მოძრაობა ცვლილებების და შეზღუდული შეესაბამის კონეპერთა მშობლების კავშირია და მიმართულებით თანამშრომლობთ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებთან და ერთობლივად ხდება მუნიციპალიტეტების ინფორმირება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საჭიროებებზე, რეგიონებში მშობლების გაძლიერება და გარდა მშობლებისა ასევე სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლების ინფორმირება იმ საკითხებზე, თუ რა არის უმჯობესი ნებისმიერი მდგომარეობის მქონე ადამიანის კომერობის გასაუმჯობესებლად, სწორი პოლიტიკის დასაგეგმად და ბიუჯეტის ბიუჯეტისთვის სწორი აქცენტების დასასმელად, რათა მათ სწორად შეძლონ იმ ძირეთანხების განკარგვა, რომელიც ამ სფეროში არის ხოლმე. კი ბატონო, ხოლ 21 მარტია დაუნის სინდრომის მსოფლიო დღე და ახლა მე მინდა თითო-თითო ფრაზა გზავნილები მოვისმინო თქვენგან. მიკა გისმენთ, რა სიტყვით საზოგადოებას? საზოგადოებას ვეტყვი, რომ ჩაერთოს და გაერთოს ჩვენთან ერთად, იმიტომ რომ ჩვენ პრინციპში არ ვართ თემი, რომელიც ან ყოველთვის მოვითხოვთ ან გვინდა ან გსურ, ჩვენ გვინდა ჩვენთან ერთად საზოგადოება ჩაერთოს, გაერთოს, გაიგოს, გაიზიაროს და მისთვისაც იყოს ეს რაღაც მოლოდინი, რომ ამ დღეს რაღაც უნდა მოხდეს კარგი და საინტერესო და სახალისო. ანუ ჩვენთან ერთად იყვნენ, აი ეს არის ჩემი სათქმელი. სესილი, შენ რას გვეტყვი? რავისი არ მე გაერთო ჩვენთან ერთად. გაერთოს ისე ამონოსო და გაისინოს. გაიღმოს შენერ ბაჩო გისმენ? მეც იგივეს, რა ვიცი, მხიარულებით, ღიმილით და ბევრი ნდობით და ერთმანეთით ვიცხოვროთ და ვიყოთ ერთად. კი ბატონო, გისმენ? სიემონებით გავეთოვდი, სიემონებით გავეთოვდით, გაგიღო ძალიან, ძალიან მომეწონა. კი, გაგია. კარგია, ძალიან კარგი და გოჩა და დავასრულოთ ამ თეთრს. ძალიან მინდა რომ ადამიანებს ესწოდეთ თანასწორობის იდეა, რომ ჩვენ არც ერთი ადამიანი ერთმანეთისგან არ განსხვავდებით და ყველანი ვართ თანაბარი უფლებების მატარებლები და თანაბარი მდგომარეობა გვაქვს და მხოლოდ სიყვარული უნდა გვაერთიანებდეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი არის სიყვარული. შემინება რომ იყოს ყველა საზღვარს დავანგრევდი, ყველა საზღვარს და ვიქნებოდით ერთად დედამიწელებიან. ვეყარებოდა ერთმანეთს. ეს უკვე სხვა თემაა და ამ თემასთან მიმართებაში აუცილებლად მოგიწევს აღარ გადავუხვით თემას. კი ბატონო, ვიყოთ ერთად, გვიყვარდეს ერთმანეთი და რასაკვირველია საქმე, ხალისი ყველაფერი ეს და ისე ვიმეორებ, რომ 21 მარტი დაუნის სინდრომის მსოფლიო დღეა. კამპანია უკვე დაიწყო, რადიო იმედი უერთდება უთვალავიჭრელი წინდის კამპანიას წინდა მინდა გზავნილი რას მატებს საზოგადოებას. გადაებას მე გილოცავ თხალინდელ დღეს თელ საზოგადოებას საკუთარ თავსაც ულოცავ და დარწმუნებული ვარ რომ თხალინდელი დღე მართლაც როგორც ყოველთვის არაჩვეულებრივად ჩაივლის წარმატებები. მადლობა ყველაფრისთვის რასაც აკეთებთ. მსმენელს მომშვიდობები, შეგახსენებ ჩემი გააცემის სტუმრები იყვნენ საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციის დამფუძნებელი მიკა ძიძიგური, კომუნიკაციის მენეჯერი გოჩა გაბოძე, აზდაკის ბაღის რეჟისორი ბაჩო გაბრუაშვილი, მსახიობები ლევან გოცაძე, სესილი ღვინჯილია. წარმატებები, მადლობა. ხოლო ხვალ რადიო მედის დილის სამინისტროს კარებს დავით მაღლაფერძე შემოაღებს. დროებით ნახვამდის. ესეთი საუკეთ. დილის სამინისტრო, რადიო იმედზე.